რა შეგემთხვათ ცხოვრებაში ყველაზე სასაცილო? ეხლა პირველი რაც გამახსენდა ეგრევე არის სასაცილო და თან ცოტა სასირცხვილოც. მოკლედ ერთი გოგო იყო, რომელიც შედარებით ფიზიკურად დიდი მუცელი ჰქონდა რა. თავიდან არ ჰქონდა, მაგრამ მერე ჰქონდა და რატომღაც მჯეროდა რომ ორსულად იყო. და კარგი ურთიერთობა ჰქონდა და ვკითხულობდით ხოლმე ერთმანეთს როცა ვხვდებოდით და ერთხელაც ისე მოხდა, რომ ან როცა შევხვდით, შევყევით ლაპარაკში და ვუთხარი მე რამდენი თვეში ხარ თქო რა და ამან მითხრა რომ არა ვარ ორსულადო და აუ იცი როგორ შემრცხვა? აი არ ვიცი მინდოდა რომ მიწა გამსკდარიყო. მეც შემემთხვა ეგეთი რაღაც ზუსტად, კი. ხო და არ ვიცი, აღარ მახსოვს როგორ გამომცველი მოუბედიშე თუ რაღაც არ მახსოვს და ნუ კაი გოგოა ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს, მაგრამ მაგრაში. გაბრაზდა? არა, სხვათა შორის არ დაეტყო გაბრაზება, მაგრამ ალბათ არც ის სიამოვნებოდა და. კარგი, მადლობა. გოდიში მას, გოდიში მას..